სამი წელი რაც მეგულოდი დაინტერესდი. ხატვა ერეზო ადამიან თხო რომ გადამიღო როგორ ხატავდა თავისო კოლხურ ოდეს. მომიყვა რომ ეს ოდებიო უკვე დანგრევი პირას არის რომ აბაშაში უნდა ხატო უნდა ეს ოდასახლებიო და თუ შეგილიო გადამიღე ხოლმე ოდამეც დავყვებოდი ხოლმე და მე თვითონ გამიშთა სურვილი რომ დამოუკიდოა ჩემი და გამიწვა ოდების მოძებნა და გადაღება და ერთ დღეს კვირა ცხოვრობას მე თვითონ ხოხერხი ჩამოვედი და რამოდენი ოდა აღმოაჩინე თითქმის 15 ოდენო ოდა და холод сами ту 4 იყო რომ ადამიანი ცხოვრობდა და ბოლო შემთხვევით გავიგე რომ ერთ ოდაში ცხოვრობდა 91 წლის ქალბატონი ჯერი სახლიერს ჩემ ბაბუას დაწოებულია мама მე შეაკეთა ცოლა გარემონტა მაგრამ ძირცადი ეს არის სულ ну შემოჭედა ერთ სიტყვით ა ჯერია ორი საუკუნის აქ სამუშაო არა, სამსახური არა აქვს ხალხს. ხო ხარა მუსხელში გარბია ზოგი, იზრაელში არა ზოგი, გერმანიაში არა ზოგი, ამერიკაში მიდის, რატომ? ცხოვრების პირობები არა აქვს. ძილებულ საზოგადოება იყო ხო წყეა, ხო ხარო? იმიტომ რომ აღარ არის რა, წამიჯდნენ აქედან. რა, ეს მე დავბრუნდი, იმიტომ რომ მე ვიყავი გათხოვილი, კი. მაგრამ შვილი არ მყავდა. ქმარი დაიკარგა ჩემი აზრე მოკდა სმარტიც მაგ. ნუ მერე მე გავაგზავნე ცხოვრება რა საგვირველია, ვიმუშავე. მხოლოდ ცხოვრიას დავმალე რომ განაცხო ვიღავი. რატომ? ახალგაზრდა ვიღავი ძალიან და ცხოვრება დაგიწყებ ხოლმე კაცები. განაცხო თო თვაო რაღაცა ცხოვრია იმის უყურებდი. მუსიკამ გადამარჩა მარტო რო ჩემი უკრავ. და რო ვიჭი რომ მომწმული. ნამდვილად. ხო ძნელი ასეთი ყოფნა. მადლობა და ზუგდიდელებს მოგესწრო.